ჰოლანდიის მთავრობის დაფინანსებით საქართველოში ჰოლანდიური ვარდების სათბური აშენდება. 10,000 კვადრატული მეტრი ფართობის სათბურის მშენებლობა 2 კვირის წინ დაიწყო. 2 მილიონი ევროს ღირებულების პროექტი თბილისის მერიის მხარდაჭერით ხორციელდება. პროექტს ქართული და ჰოლანდიელი სპეციალისტები ერთობლივად განახორციელებენ. ფართობი 10,000 კვადრატული მეტრი. ეს არის ადგილი, რომელიც სამთოში ყვავილების სათბურად იქცევა. აქ ყოველთვიურად 400 სახეობის ვარდი გაიხარებს. ასეთი სათბურის ანალოგი მსოფლიოს მრავალ ქვეყანაში არსებობს, ისეთი როგორიც არის ამერიკა, კანადა, გერმანია და თავისთავად ჰოლანდია. სათბურის მშენებლობაში საკუთარი წვლილი რეალტივი მათ შეიტანა. სამშენებლო სამუშაოებზე ქართველი და ჰოლანდიელი სპეციალისტები ერთობლივად მუშაობენ. ლითონის კონსტრუქცია სპეციალურად ჰოლანდიიდან ჩამოიტანეს. 2 მილიონი ევროს ღირებულების პროექტს ჰოლანდიის მთავრობა აფინანსებს. პროექტზე მუშაობა 1 წლის წინ, მშენებლობა კი 2 კვირის წინ დაიწყო. ქართულ სპეციალისტებთან ერთად მუშაობა ძალიან საინტერესოა. ჩვენ ვაშენებთ უდიდეს სათბურს. სამუშაოები ტემპში მიმდინარეობს და ვცდილობთ მშენებლობა დროულად დავასრულოთ. ყველაფერს გავაკეთებთ, რომ ზუსტად ისეთი ანალოგი შევქმნათ, როგორიც ჩვენს ქვეყანაშია. სათბურში გარე და შიდა დეკორაციისთვის განკუთვნილი მცენარეები გაიზრდება. მშენებლობას საინვესტიციო ჯგუფი ბენეტ & ბენეტ კაპიტალი ახორციელებს. კომპანიაში აცხადებენ, რომ ყვავილების ღირებულება იმპორტირებულზე გაცილებით იაფი იქნება. გავაკეთეთ პროექტი, რომელიც შევიტანეთ ჰოლანდიის მთავრობაში და დავაფინანსეთ გრანტით. მთლიანი ინვესტიცია, რაც ხორციელდება, არის 2 მილიონი евро. აქედან ნაწილი არის ჰოლანდიის მთავრობის მიერ დაფინანსებული, ნაწილი ქართული კომპანია ბენეტ & ბენეტ კაპიტალის მიერ, ანუ ჩვენს მიერ. ასევე გვეხმარება მერია და მერიამს ხელი შეგვიწყო პროექტის განხორციელებაში. საქართველოში მოცულობით ყველაზე დიდი სათბურის მშენებლობა თბილისის მერიის მხარდაჭერით ხორციელდება. მერიის ეკონომიკური პოლიტიკის სამსახურის უფროსის განცხადებით, ჩვენს ქვეყანაში მსგავსი სათბურის არსებობა დამწყები ბიზნესმენებისთვის საინტერესო გახდება. ეს პროექტი არის დაფინანსებული თბილისის მერიის იაფის ესხის პროექტის პარკლებში. პროექტი მოგეხსენებათ არის ყველა თბილისელისთვის, ყველა ადამიანისთვის, ვისაც უნდა ბიზნესი დაწყება ან განვითარება, ეს იყო ესეთი ერთ-ერთი შემთხვევა. მინდა მივმართოთ თბილისელებს, რომ ვისაც უნდა საერთოდ იაფის ესხის ბიზნესის დაწყება, განვითარება, მიაკითხონ თბილისის მერიას. ჰოლანდიური ყვავილების სათბურის მშენებლობა 15 მაისს დასრულდება. კომპანია ყვავილების ექსპორტზეც იმუშავებს. ახალ ობიექტში ვარდების პირველ ნაკადს 15 ივნისს ელოდებიან.